საქართველოს და მისი ძალისხმევის გარეშე შეუძლებელი იქნებოდა გერმანიის შეტევის შეჩერება კავკასიაზე. საქართველოს როლი დიდ სამამულო ომში არის შეუფასებელი და მნიშვნელოვანი. საქართველოს ტერიტორიაზე ბრძოლები არ ყოფილა, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ საქართველოს არ ეკავა თვალსაჩინო ადგილი ჰიტლერის დაპყრობის გეგმებში. ცნობილია, თუ რამდენად მტკიცედ ცდილობდა გერმანია ბაქოს ნავთობის დიდი მარაგების ხელში ჩაგდებას. ბაქოს ნავთობი გერმანიის სარდლობამ და პირადად ჰიტლერმა ომის ყველაზე მნიშვნელოვან ფაქტორად მიიჩნია. მაგრამ ნავთობის ჩამორთმევა საკმარისი არ აღმოჩნდა. ნავთობი გერმანიაში უნდა გაეზიდათ. სავარაუდო ექსპორტის მარშრუტი სწორედ საქართველოს გავლით გადიოდა. ჯერ კიდევ რევოლუციამდე აშენდა ნავთობსადენი ბაქოდან ბათუმის პორტამდე, სადაც ასევე იყო ნავთობ გადამამუშავებელი ქარხანა. ამ ნავთობსადენის მოდერნიზება ომის დაწყებამდე მოხდა. ბაქოს ნავთობსაბადოების, ამ ნავთობსადენის და ბათუმის პორტის აღება გაუხსნდა გერმანიას ნავთობის ექსპორტის შესაძლებლობას შავი ზღვის გავლით და დუნაის გასწვრივ პირდაპირ რაიხის ტერიტორიაზე გადაზიდვას. ამიტომაც ნაცისტები განსაკუთრებული სიმტკიცით ცდილობდნენ სევასტოპოლის აღებას, შავი ზღვის ფლოტის განადგურებას, ნოვოროსიისკის ტუაფსეს აღებას და კავკასიის ფრონტის გარღვევას. ამრიგად საქართველო გერმანიის თავდასხმის წინა ხაზზე იყო. ომის დროს საქართველო გახდა კავკასიის ფრონტისა და შავი ზღვის ფლოტის დამზღველი, რომელიც 1951 წლის ბოლოს გადავიდა ბათუმისა და ფოთის პორტებში. საქართველო იდგა იმ ჯარისკაცებისა და მეზღვაურების უკან, რომლებმაც მოიგერიეს გერმანიის შეტევა ჩრდილოეთ კავკასიასა და შავი ზღვის სანაპიროზე. საქართველო აძლევდა მათ ყველაფერს, რაც ომისთვის სჭირდებოდათ. მდგომარეობას ძალიან ართულებდა ორი პრობლემა. ჯერ ერთი, ომამდე საქართველოში არ იყო განვითარებული შავი მეტალურგია და მანქანათმშენებლობა. საქართველოს SSR კავშირში ძირითადად განვითარებული იყო სოფლის მეურნეობაზე მსუბუქი და კვების მრეწველობა. მეორედ, 1952 წელს, როდესაც გერმანელებმა ჩრდილოეთ კავკასიაში გაარღვიეს ფრონტი, მიაღწიეს ვოლგას, საქართველო აღმოჩნდა დე ფაქტო იზოლირებული რეგიონი, რომლის სატრანსპორტო კავშირი დანარჩენ ქვეყნებთან მხოლოდ შენარჩუნებული იყო ბაქოსა და კრასნოდარის პორტებით, კასპიის ზღვითა და ცენტრალური აზიის გავლით. აქედან გამომდინარე, ამიერკავკასიის ფრონტსა და შავი ზღვის ფლოტს, ძირითადად ამიერკავკასიის რესპუბლიკების, საქართველოს, სომხეთისა და აზერბაიჯანის ეკონომიკურ რესურსებზე უნდა დაეხრდნოთ. ბევრი რამ თვითონ საქართველოს უნდა ეწარმოებინა. 1950 წელს თბილისში დაიწყო საავიაციო ქარხნის შენება, რომლის ადგილზე 1951 წელს იქნა ევაკუირებული ტაგანროგისა და სიმფეროპოლის საავიაციო ქარხნების აღჭურვილობა. 1951 წლის ნოემბერში დაიწყო თვითმფრინავების წარმოება. საქართველო ასევე აწარმოებდა ყველა საჭირო საავიაციო მასალებს თვითმფრინავებისთვის. ამიერკავკასიის ფრონტის სამხედრო საბჭოს გადაწყვეტილებით დაიწყო PPSH ავტომატების წარმოება, რომელშიც 14 საწარმო იყო ჩართული. ავტომატების დაწყობა ორჯონიკიძის სახელობის თბილისის მანქანათმშენებელმა ქარხანამ განახორციელა. 1950 წლის დეკემბერში ფოჩი ევაკუირებული სევასტოპოლის გემების შეკეთება დაიწყო და ასევე ფოჩი სევასტოპოლის საარტილერიო ქარხნამა დაიწყეს გადაუდებელი სამუშაოების ჩატარება შავი ზღვის ფლოტის გემების შესაკეთებლად. ეს ხომალდები აქტიურად იბრძოდნენ და ეხმარებოდნენ სევასტოპოლის, ნოვოროსიისკისა და ტუაფსის ფრონტის დაცვას და სადესანტო ოპერაციებს. საქართველოში მოიპოვებოდა მნიშვნელოვანი სამხედრო ნედლეულები. მთავარი იყო მანგანუმი ჭიათურის საბადოდან, რომელიც აუცილებელი იყო მაღალხარისხოვან ფოლადის წარმოებისთვის. მანგანუმის გარდა საქართველოში იპოვებოდა ოქრო, თეთრი დარიშხანი, მალიბდენი, ვოლფრამი, სამხედრო მრეწველობისთვის ძალიან საჭირო ნედლეული, ჯარს, საზღვაო ფლოტს. მრეწველობას სჭირდებოდა ბევრი ქვანახშირი. მარტო შავი ზღვის ფლოტი კვარტალში 15,000 ტონა ნახშირს მოიხმარდა. მისი შემოტანა სხვა საბჭოთა კავშირის ქვეყნებიდან ვერ მოხერხდა და ამიტომ ძირითადი დატვირთვა დაეცა საქართველოს ქვანახშირის საბადოებზე, ტყვარჩელის, ტყიბულისა და ახალციხის. ნახშირი ძალიან ძნელი შრომით მოეპოვებოდა. გარდა ამისა, მაღაროების უმეტესობაში ქალები და მოზარდები იყვნენ. საქართველოში ასევე იყო მცირე ნავთობის წარმოება და ორი ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა. მირზაანში და ბათუმში ქართველმა მეთევზეებმა 1953 წელს 30,000 ცენტნერი თევზი დაიჭირეს, მაგრამ ეს ძალიან სახიფათო პროცესი იყო, რადგან გერმანული თვითმფრინავების დარტყმის სერიოზული რისკი არსებობდა. გამარჯობა საქართველოს მიეცა ძალების ძალიან დიდი ძალისხმევით. 1929 წელს საქართველოში 3.5 მილიონი ადამიანი ცხოვრობდა. ფრონტზე წავიდა 562,700 ადამიანი, ანუ მთლიანი მოსახლეობის 16%, ანუ ყველა მამაკაცი 32% შვილებიდან მოხუცებამდე. დანარჩენები ფაქტიურად დაუღალავად მუშაობდნენ. საქართველომ თავისი პროდუქციის 9%-ზე მისცა წითელ ჯარს და საზღვაო ფლოტს 1952 წელს 61%. 30-ზე მეტ ჯარისკაც საქართველოდან მიენიჭა საბჭოთა კავშირის გმირის წოდება. დნეპრის მტრის სიმაგრეების გატეხვაში მონაწილეობისთვის და დნეპრის მარჯვენა სანაპიროს დაკავებისთვის. უშიშრად იბრძოლნენ სევასტოპოლის დასაცავად კონტრ-ადმირალები მუჯინჭარაძე და სკაპანაძე და ასევე საბჭოთა კავშირის გმირები უესებუა, აკანანაძე, ზხიტალიშვილი, ძაბიძე, პუ ციკორიძე, ნუბერია და ვუპაპიძე.
Am divizii s-a sobit mamațic mericații de aici erimșii, cărzut Sevastopolis cu ci zubrzolipșii. Sevastopol și gmirul a dau puli. Otxaz metat cumate cartului divizii zgeris ca ceva zegli de audris, romnesc cu arțhăl bregzeț mara diului ceț hlițus. Rogur ar gavih sănăt erimis undergroundis gmiris zoia ruhaze, rogur ruse biambovnen chuen guavs rusi gmiris zoia kastemianski tkuen scout zoia magram ruhaze. Atât s-a ajuns la Simferopolis, Mostalum Gaimeura, Kasma Demianskis Gmiruba. Igia se vește uida partizanul Rasm și s-a dat zmonați la obda sa abzolomi siepși. Moscow Tangamartul Zolopșic cartolebi Gamboi Ceodne. Ormos Damiati Armis Artillerii Suprosi o generalii Leselize. Moscow izgare uban și Leselize sunt solelebma oraze medi germanul tanki ca anatguris. Mama ți sictil de aici Moscow este zbzolis Gmiri. Leitenanti Filipe Kakulia. Romlis oțelma asobit nazisti gaanadgura. Rodesac Filipe Kakulias qvela tquia mrkvevit tsqobidan gamovida, ushishari metauri tavadve datsva, tquia mrkvevtan da mtris sheteva moigeria. Leningradis gmiruli tavdatsvis ert-erti organizatori iqo Nichieris sardali, generali leitenanti Vumshavanadze. Da rats mtavaria Reichstagze gamarjobis drosha rusma, Mikhail Yegorovma da kartvelma Meliton Kantaradzem aghmartes. Საქართველოს გარეშე, მისი ძალისხმევის გარეშე შეუძლებელი იქნებოდა გერმანიის შეტევის შეჩერება კავკასიაში. საქართველოს როლი დიდ სამამულო ომში არის დიდი და მნიშვნელოვანი და ის არ უნდა იყოს დავიწყებული. დღევანდელი ვიდეო ამით დასრულებულია. იმედი გვაქვს მოგეწონათ ვიდეო. აუცილებლად დაალაიკე, გამოიწერე არხი და დაწერე კომენტარებში შენი აზრი ვიდეოსთან დაკავშირებით. ჩვენ კი მომავალ ვიდეომდე გემშვიდობებით. Bitmap.